მთავარმა პროკურატურამ პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურ შესასწავლად მასალები გადაუგზავნა. დოკუმენტაცია ნაციონალური მოძრაობის საქმიანობას და სექტემბერში გამართულ ყრილობებს ეხება. პროკურატურის განცხადებით გამოძიების პროცესში გამოიკვეთა მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ საქართველოს ორგანული კანონის შესაძლო დარღვევის ფაქტები, რის გამოც მასალები მონიტორინგის სამსახურს გადაეგზავნა. ჩემი კოლეგა თამარ გოგესაშვილი ცდილობს დამატებითი ინფორმაციის მოპოვებას და ისახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. თამარ, თუ არის შენთვის დამატებითი ინფორმაცია ცნობილი? პროკურატურამ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიერ 2012 წლის 8 სექტემბერს საქართველოს 11 ქალაქში ჩატარებული ყრილობის დაფინანსებასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმის ასლები კონტროლის პალატის პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურ შესასწავლად და შემდგომი რეაგირებისთვის გადაუგზავნა. ამის შესახებ განცხადებას მთავარი პროკურატურა აავრცელებს. საქმე ეხება 2012 წლის 8 სექტემბერს საქართველოს 11 ქალაქში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიერ ჩატარებულ ყრილობას, რომლისთვისაც პარტიის გენერალურმა მდივანმა მიხეილ მაჭავარიანმა ხელშესაბამისი ხელშეკრულების საფუძველზე დაიქირავა ყვითელი მიკროავტობუსები, ხოლო პარტიის ფინანსური ანგარიშიდან მათ თანხა გადაერიცხა მხოლოდ ძღოლების შრომითი ანაზღაურებისთვის და ეს შეადგენდა 99900 ლარს. ასევე გამოძიება ში ფიგურირებს შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომელმაც გამოძიების ინფორმაციით სამინისტროს მიზნობრივი გამოყენებისთვის შესყიდული 94000 ლიტრი საწვავი გადასცა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგებელს, ხოლო ამ გამგებელმა უკვე გადაუნაწილა ეს საწვავი 400-მდე მიკროავტობუსის მწყოლს. კიდევ ერთი მაღალჩინოსანი, რომელიც პროკურატურის განცხადებაში ფიგურირებს, ეს არის ქალაქ თბილისის მერის მოადგილე დავით ალავიძე, რომელმაც გამოძიების ინფორმაციით პარტიას 100000 ლარის უკანონო შემოწირულობის სახით გადასცა. თავმა პროკურატურამ საქმის შესწავლისა და შემდგომი რეაგირებისთვის უკვე მიმართა კონტროლის პალატის შესაბამის სამსახურს. რაც ეხება კონტროლის პალატის პოზიციას, ჩვენ სატელეფონო საუბარში დაგვიდასტურეს ის ფაქტი, რომ ამ საქმეზე მუშაობა მიმდინარეობს კონტროლის პალატაში და შესაბამისი სამსახური ოფიციალურ კომენტარებს უკვე საქმის დეტალური განხილვის შემდეგ გააკეთებს. დიდი მადლობა. თამარ გოგესაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახური ნაციონალური მოძრაობის საქმიანობა შეისწავლის.